მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩკილაძესთან ერთად. რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ განცხადება გააკეთა, რომლის მიხედვითაც პარლამენტი მზადაა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და დანერგოს მასთქერის პრინციპი, რაც საკაბელო ტელევიზიებს ავალდებულებს ყველა ტელეკომპანიის ჩართვას. პირდაპირ ეთერში თემაზე ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმები და გისმენთ. ამ წუთებში დაიწყო უკვე შეხვედრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის დიპლომატიურ კორპუსთან. საუბარი არის სამ ძირითად ფაქტზე, რომლის მიწოდებასაც ბიძინა ივანიშვილი აპირებს დიპლომატიური კორპუსისთვის. ეს არის გლობალ TV-ში შეჭრა და ანტენების დაყადაღება, მეორე თემა არის ბიძინა ივანიშვილის კავშირი თვითონ კომპანია გლობალ TV-სთან და მესამე ფაქტი არის გლობალ TV-ს ამერიკელი თანამფლობელის დაკავება და შემდეგ მისი გათავისუფლება ამერიკის შეერთებული შტატების საკონსულოს ჩარევის შემდეგ. სწორედ ამ სამ ფაქტზე იქნება ყურადღება გამახვილებული დღევანდელ შეხვედრაზე. წინასწარი კომენტარები უკვე გაკეთდა და ჩვენთან საუბრისას ვიქტორ დოლიძემ, რომელიც არის თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი წევრი, განაცხადა, რომ სწორედ ეს ფაქტები და დამატებითი ფაქტები იქნება მიწოდებული დიპლომატიური კორპუსისთვის. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ვიქტორ დოლიძის ინტერვიუ. გაუგნებულები არიან გამომდინარე იქიდან, რომ მასთქერიზე იყო სულ ახლახან საუბარი, მას შეერთაც სახელმწიფო დივანი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ჩამოსული, ბატონო ჯონ ბასის განცხადება გახსოვთ ყველას, და ამ დროს პარალელურად ხელისუფლება რანაბიჯები გადადგა. ეს იყო აბსოლუტურად შეუთავსებელი, მე ვიტყოდი, და არაადეკვატური. ეს რა თქმა უნდა აგონიის, შიშის ბრალია და სწორედ ამიტომაც ხორცელდება ამგვარი ნაბიჯები ალბათ. მაგრამ დღევანდელი შეხვედრა ბუნებრივია, თვითონ ბატონი ბიძინა წაიყვანს ამ შეხვედრას და მისგან პირველად ინფორმაციის გაგება, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური წარმომადგენლებისათვის. თავად ივანიშვილი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთებენ კომენტარებს. ჯერჯერობით უცნობია, რამდენხანს გაგრძელდება შეხვედრა, თუმცა როგორც დიპლომატიური ეტიკეტიდან არის ცნობილი, და შეხვედრა როგორც წესი დაახლოებით 1 საათის მანძილზე გაგრძელდება. ეს იყო გიორგი სხვიტავა, რომელიც ბიძინა ევანიშვილისა და ელჩების შეხვედრის დეტალებზე საუბრობდა. ახლა კი რაც შეეხება პარლამენტს, რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომლის მიხედვითაც პარლამენტი მზადაა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და დანერგოს მასთქერის პრინციპი, რაც საკაბელო ტელევიზიებს ავალდებულებს ყველა ტელეკომპანიის ჩართვას. პირდაპირ ეთერში თემაზე ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, პარლამენტის თავმჯდომარემ უკვე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მართველი გუნდი თანახმაა იმასთან დაკავშირებით, რომ მასკერის პრინციპი იყოს დანერგილი და საკანონმდებლო დონეზე იყოს მიღებული და ამას მართველი გუნდი დაუჭერს მხარს. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადებას უმრავლესობის წევრების გამო ეხმაურნენ და მათაც გააკეთეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მასკერის პრინციპის და მასკერის დანერგვას და მასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი მხარს დაუჭერს. ჯერჯერობით დასაზუსტებელია ერთი დეტალი, ეს იქნება უკვე არსებული ეს შენგეხება კამპანია ეს შენგეხებას მიერ შემოტანილი კანონ პროექტი დაზუსტება, თუ რაიმე სახის სხვა ალტერნატიულ წინადადებას შემოიტანს მართველი გუნდი. 2008 წლის 12 წლის მეშვიდე მოწვევის პარლამენტი საქართველოს ისტორიაში შევა როგორც ყველაზე უფრო ფერული და უღიმღამო პარლამენტი. ისტორიაში შევა როგორც სააკაშვილის ყველა ახირების და კაპრიზის უსიტყვო ამსრულებელი და დამკანონებელი. ისტორიაში შევა როგორც საკუთარი ხალხის დარბევი და დამხოცველი ხელისუფლების წაშის მკვრელი პარლამენტი. ბოლო 4 წლის მანძილზე დემოკრატიული ინსტიტუტების მოშლამ, ადამიანთა უფლებების დარღვევამ, კერძო საკუთრების ხელსყოფამ, სასამართლოს უზურპაციამ და საერთოდ ერთი კაცის ხუშტურებზე სიარულმა კიდევ უფრო დაგვაშორა ევროპასა და ნატოს. სამაგიეროდ ძალიან დავემსგავსეთ ჩვენს ცნობილ მეზობელს. თვად უკმად არჩეული ამ 4 წელს, მეგობრებო, მითხრა გითხრათ, 4 წლის მიწურულს წყობრი გამოსვლებია ჩინარზე არ ამბობ, მაგრამ მაინც ამას დრო დაჭირდა, რომ ამ დონემდე მისულიყო ჩვენი კოლეგების ერთი ნაწილი, შეძლებოდა პარლამენტის ტრიბუნიდან გამოსვლა. ესეც ამ პარლამენტის რაღაც გარკვეული გამსახურება. გეტყვით, როგორც მეცნიერი, რეჟიმს, რომელიც დღეს უფევს საქართველოში, ეწოდება ავტორიტარული კლეპტოკრატია. ანუ ქურდების, დავაზუსტებთ, ხაზინის ქურდების ავტორიტარული რეჟიმი. ეგ არ უნდა.
დღეს უკვე მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტი არ ითვალისწინებდა დეპუტატების განცხადებით გამოსვლას, დღეს უკვე მოითხოვეს ფრაქციამ ერთობა სამართლიანობისთვის, მოითხოვეს განსაგანგებოდ 30 წუთი და ეს 30 წუთი ფრაქციაში შემადგენელმა პოლიტიკოსებმა გადაინაწილეს და მათ განცხადებები გააკეთეს უკვე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ასევე მათ შეაფასეს 4-წლიანი მოქმედება და 4-წლიანი მუშაობა თავად საკანონმდებლო ორგანოსი. დღესვე ოპოზიციის წარმომადგენლებს უმრავლესობა მათ უპასუხა ნუგზარ ციკლაურმა დღეს კიდევ ერთხელ უთხრა საპარლამენტო ოპოზიციას. ეს ხო ნოდარ ჩაჩუა პარლამენტიდან ახლა კი განაგზობთ გამოშვებას. კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები დილიდან ქართულ ბანკის მთავარ ოფისსა და ფილიალებში თანხის გადასარიცხად მიდიან მოსახლეობას სურს თავად დააფინანსოს და ამით საკუთარი წვლილი შეიტანოს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში. ისინი აპროტესტებენ ხელისუფლების ქმედებებს გადაუკეტო ფინანსური რესურსების გადაკეტვის შესახებ. საბანკო ანგარიში ქართულმა ოცნებამ გუშინ მხარდამჭერების თხოვნით გახსნა. მე დღეს მოვედი აქ, იმიტომ რომ დავაფიქსირო ჩემი აზრი და ჩემი სოლიდარობა ქართული ოცნების მიმართ, იმიტომ რომ მე მჯერავს მაგათი და ზათავართ, რაც არ უნდა გამოცხადდეს, თანხის შეტანა იქნება თუ რაც არ უნდა იყოს, ქართულ ოცნებას უდგევართ გვერდში. ეხლა თუ ხარ უჭერ ბატონო ბიძინა ივანიშვილსაც და ქართულ ოცნებასაც, იმიტომ რომ ყველა ის ქმედება, რაც სახელმწიფოს მხრიდან იქნა განხორციელებული, არა მნიშვნელობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალისხმევით, საჯარო რეესტრის თუ სასამართლოს თუ ასე ვთქვათ, სხვა უცხებების მეშვეობით, რაც იქნა განხორციელებული, არის ჩემი აზრით ყოველ უკანონო. აღსრულების ეროვნული ბიურო ქართულ ჯგუფისგან და ბანკი ქართულსგან სააქციო საზოგადოების აქციონერთა ვინაობის შესახებ ინფორმაციის დროულად მიწოდებას თხოვს. აქციონერთა შესახებ ინფორმაციის მოთხოვნა ქართულ ჯგუფს სააღსრულებო ბიურომ გუშინ გადაუგზავნა აღსრულების ეროვნული ბიუროს. წარმოებაშია თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი სააღსრულებო ფურცელი, რომელთა თანახმადაც ბიზინა ევანიშვილს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ აეკისა ჯარიმის სახით თანხა 74.325.075 ლარის ოდენობით. როგორც ცნობილია, ევანიშვილი ჯარიმის გადახდაზე უარ სამბოს. ოზდაერთი ივნის სასამართლო გადაწყვეტილების შესასრულებლად თბილისის სააღსრულებო ბიურო მიმართა სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფს და მოსთხოვა ინფორმაცია აქციონერთა ვინაობის დასადგენად. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული მოთხოვნის შესრულება არ წარმოადგენდეს სირთულეს და დროის მცირე მონაკვეთში იყო შესაძლებლობები მის შესრულება, ქართულ ჯგუფის მიერ ამ დრომდე არ სრულდება მოთხოვნა. აღსრულების ეროვნული ბიურო იმედს იტოვებს, რომ ქართულ ჯგუფი შეასრულებს კანონით მოთხოვნას. კანონით რავადებში რავადა მიეცათ თქვენ იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია მოეწოდებინა რავადა აქვს. ეს იყო ის განცხადება, რაც იქნება გარკვეულად უჭირდება ინფორმაცია მინდა და საბადრულო პოლიციაში მიმდინარე როტაციაზე კომენტარი ეკატერინე ზღულაძემ შინაგან საქმეთა სამინისტროში ოფიციალური ბრიფინგის დროს გააკეთა. ზღულაძის განცხადებით საბადრულო პოლიციაში როტაციისთვის პოლიტიკური სარჩულის ძიების მცდელობა საფუძველს მოკლებულია. 2012 წლის მაის-ივნისში როტაცია 150 პოლიციელს შეეხო. პერიოდის მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია. ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და პარტია ქართული ოცნება როგორც ჩანს ფიქრობს, რომ კანონზე მაღლა დგას და მუდმივად მიზან მიმართულად ცდილობს დაასუსტოს კანონი და შესაბამისად დემოკრატია ამ ქვეყანაში. მაგალითად, საპატრულო პოლიციის მეტროპოლიტენის სამსახურის თანამშრომლების თემის გუშინდელი პოლიტიკური ანგაჟირების ცდელობა ავიღოთ. ძალიან მარტივი რამე მოხდა. საქართველოს პოლიციის სხვადასხვა ქვედანაყოფებში მუდმივად, ყოველწლიურად, რეგულარულად მიმდინარეობს გეოგრაფიული და სამსახურეობრივი როტაციის პროცესი. არასოდეს არ დასმულა კითხვის ნიშანი ამ გადაადგილებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ცხადია, ამ როტაციების მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლების გადახალისება, ბიუროკრატიული მოდუნების თავიდან აცილება და ეფექტური მუშაობის უზრუნველყოფა. ამჟამად უკვე ყოფილმა პოლიციელებმა წინასწარი პოლიტიკური კავშირების გამო არის სურვეს ამ როტაციაში მონაწილეობა დატოვეს პოლიცია. სხულაძის განცხადებას ექსპერტები ეხმაურებენ. ვასილ მაღლაფერიძის განცხადებით მინისტრის მოადგილე ამ განცხადებით თავის კომპეტენციას გაცდა. ბარნა ჩიტაშვილი კი ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხს ეჭქვეშ აყენებს. ესეთი რამ ხდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირში, როცა იყო ხალხის მტერი, ხალხის მტერი იყო პოლიტიკური ბრალდება, ოღონდაც ისჯებოდა შემდეგ ჩვეულებრივად როგორც კრიმინალურ დანაშაულს, იყო ჩინეთში როგორც კულტურული რევოლუციის მოწინააღმდეგე და ეხლა ჩდება უკვე დემოკრატიის დამსუსტებელი, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს არა კონკრეტულ მუხლებზე დაყრდნობით, არამედ პოლიტიკური შეფასებით აცხადებს ამას. მინისტრის მოადგილის ფაქტობრივი შეცდომა იყო მან გამოაცხადა, რომ საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, რაც არ გახლავთ სწორი, იმიტომ რომ
მათთვის ასე მისაღები ორგანიზაციაც კი, როგორც არის Freedom House 2012 წლის და 11 წლის შეფასებაში და შეფასება გაგზავნილია და ანგარიში მომზადებულია ბატონი დავით აფრასიძის მიერ, პატიოსნად წერს, რომ ეს არის ჰიბრიდული რეჟიმი. Maya Panjikidze politsielta rotatsiaze zgulazes press konferentsiit pasukhobs Panjikidzis ganxadebit rotatsia 150 politsiels sheekhosul. Samochovlebs tavlikhvaro am protsesis upopula chakaveglashi chveni kampakari misi masterburobis. Me ase vitsi akamde rom sakartveloshi samushao adgilebi ar aris. Me mgoni amashi dametankhmebit da patruli da politsia aris ert-erti kargi samushao adgili. ამაზე ნებაყოფლობით ამბობდეს უარს გარკვეულად დიდი რაოდენობა პოლიციელებისა რაღაც მიზეზის გამო ჩემთვის არის სრულიად გაუგებარი, მაგრამ თუ მათ შესთავაზეს რაღაც ისეთი რაც არანაირ ლოგიკაში არ ჯდება და მათ ამის გამო უარი თქვეს, რატო ეს პოლიტიკური სკანდალი ეს ვერ გავიგე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნების გაყალბებისა და ამომრჩეველთა მოსყიდვის ნებისმიერ მცდელობასთან დაკავშირებით ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკას გააგრძელებს ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე ეკა ზღულაძემ განაცხადა. ზღულაძემ კომენტარი გლობალის ანტენების დაყადაღებაზეც გააკეთა და აღნიშნა, რომ ამას მედიის ხელმისაწვდომობასთან საერთო არაფერი აქვს. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირისმიერ საკუთარი პარტიის წინა საარჩევნო აგიტაციის ფარგლებში ამომრჩევლებისთვის ამომრჩევლის მოსყიდვას, რაც დანაშაულია და კანონით ისჯება, განაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. სახლეობა საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტებს დღეს. გუშინ პოლიცია სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ამორჩევლის მოსყიდვის სავარაუდო ფაქტზე გამოძიების პროცესში დროებით დააყადაღა დასაწყობებული სატელიტური ანტენები. ამ საქმეს არაფერი არ აქვს საერთო მედიის ხელმისაწვდომობასთან ან რაღაცამ დაგვართემებთან. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირის მიერ კონკრეტული პარტიის წინა საარჩევნო აგიტაციის ფარგლებში კონკრეტული ამომრჩევლისთვის კონკრეტული მატერიალური ქონების უფასოდ გადაცემას. შესაბამისად, ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვას, რაც არის დანაშაული. ეკა ზღულაძის განცხადებას მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით ახალხო დამცველი და ქართული ოცნება ეხმაურებიან თემის დეტალებზე პირდაპირ ეთერში მალხაზ ჭკადუა ისაუბრებს. მალხაზ, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით თორნიკე. იყო თუ არა გუში ელიტა ბურჯში განხორციელებული ქმედება მედიაზე მორიგეზე წულა მსგავსი კითხვით ჩვენ მიუმართეთ ქართული ოცნების პრეს სპიკერს მარენა მაია ფანჯიკიძეს, რომელმაც განაცხადა, რომ ეს ბუნებრივია ჯდება იმ მოვლენათა ჯაჭვში, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ქვეყანაში ვითარდება, ხოლო ქართული ოცნების ერთ-ერთმა იურისტა ზაქარია ქუცნაშვილმა ინ სასამართლო განჩინებაზე ისაუბრა, რომლის საფუძველზეც მოხდა გლობალ კონტაქტ კონსალტინგის კუთვნილი დასამონტაჟებელი ანტენების დაყადაღება. პირდაპირ უწერია მოსამართლეს, რომ Global TV-ს ანტენები წარმოადგენს დანაშაულის იარაღს. და აცხადებს რამას დანაშაულის იარაღს, ამიტომაც უკმაყოფილეს პროკურატურას მოთხოვნას მათი დაპატიმრების თაობაზე. ანუ ეს უწყინარი თეფშები პროკურატურამ და სასამართლომ გამოაცხადა დანაშაულის იარაღად. უკვე ახლა საზოგადოება მიუჩნდება იმის თაობაზე, კამერა, თეფში, ტელეფონი, ვიდეო აპარატი თუ აუდიო აპარატი შეიძლება თუ არა იყოს დანაშაულის იარაღი. Global Contact კონსალტინგში მოხდა რამბებს გამოეხმაურა საქართველოს პირველი უფლებადამცველი, როგორც საქართველოს სახალხო დამცველმა გიორგი ტუღუშმა განაცხადა. მან საქმის დეტალები არ იცის, თუმცა ამის მიუხედავად ის ხაზს უსვამს, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში მაქსიმალური მედია პლურალიზმი იყოს ქვეყანაში მიღებული და ყველა არს ყველა საინფორმაციო საშუალებას კონდეს საშუალება, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიატოვოს მის მიერ მოპოვებული ინფორმაცია. ჩემი მხრიდან აუცილებლად უნდა შეფასდეს რამდენად კანონშესაბამისია ეს ქმედება, რამდენად პროპორციულია, რამდენად ემსახურება თუნდაც ლეგიტიმურ მიზანს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, წინა საარჩევნო პერიოდში და რეალურად უკვე არჩევნები არც თუ ისე შორს არის, ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს, რაც შეიძლება უფრო პლურალისტური მედია გარემოს შექმნაზე. მინდა აღნიშნო, რომ ბოლო დროს განიხილება არაერთი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს თქვათ იგივე საკაბელო მაუწყებლობისთვის ისეთი გარემოს შექმნას, რომ მათ გაცილებთ უფრო ეფექტურად გაავრცელონ სიგნალი, ეს წინადადება დრო არო სერიოზულად იქნას განხილული. გიორგი ტუღუში ჩვენთან საუბარში აცხადებდა მასკერისა და მასტოფერის პრინციპებზე, რაზეც ბუნებრივია საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, იმდენად რამდენადაც სწორედ მათი ინიციატივა იყო ეს პრინციპი დაკანონებულიყო საქართველოში. ჩვენ ვესაუბრეთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთ-ერთ მკვლევარს დინათ ხატისკაცს, რომელმაც საკუთარი მოსაზრება გაგვაცნო ელიტა ბურჯში მომხდარ ამბებთან დაკავშირებით. T
წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც ასეთი პრობლემა ეხება კომპანიას, რომელიც ასოცირდება ოპოზიციასთან. ასეთი პრობლემა ეხება კომპანიას, რომელიც ავრცელებს ინფორმაციას, მედია, სხვადასხვა მედია საშუალებების მიტანას ახორციელებს ადამიანებთან, რომელსაც ამის ხელმისაწვდომობა არ აქვს, განსაკუთრებული სიფრთხილე მართებს ხელისუფლებას. განსაკუთრებული სიფრთხილე მართებთ, ასე ამბობდნენ ჩვენი რესპონდენტების რამდენიმე წუთის წინ, მაშინ როცა ის მათ არ იცოდნენ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს პარლამენტი მზად არის განიხილოს მასკერისა და მას ოფერის პრინციპი. მე კიდევ ერთხელ შევახსენე მაყურებელს, რომ განცხადება ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ ბათუმში გააკეთა. თორნიკე, მადლობა მალხაზ, ეს მალხაზ ჭკადოა იყო. გლობალის ანტენების ყადაღაზე შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროები თითქმის იდენტურ განცხადებებს აკეთებენ და კომპანია გლობალ ტივი სამომშველთა მოსყიდვაში ადანაშაულებენ. ჩვენს მიერ მოპოვებული მტკიცებულებები და კონტროლის პალატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია მიუთითებს, რომ კონტროლის პალატის არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ცალკეული პირები აგრძელებენ ამ მორჩევლებისათვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით უსასყიდლოდ სატელევიზიო ანტენების გადაცემას. ეს ქმედება შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ამის შემოწმება ხორციელდება გამოძიების პროცესში. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლომ 2012 წლის 21 ივნისს მიიღო გადაწყვეტილება აღნიშნული დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით და ამ გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით დაყადაღებული იქნა ელიტა ბურჯის კომპანია ციცინათლას და ასევე სხვადასხვა კომპანიების საწყობში განთავსებული დაუმონტაჟებელი ანტენები. ამჟამად უკვე დაყადაღების პროცესი დასრულებულია. Global TV-ის ანტენების დაყადაღების შედეგად რამდენიმე მილიონი ლარის ფინანსური ზარალი მიადგა. Global TV-ის დირექტორი ზურაბ ბაზლიძის განცხადებით, მორალური ზიანის გარდა კომპანიას დიდი რაოდენობით პირდაპირ ზარალი მიადგა. ბაზლიძის განმარტებით, ამ დრომდე უმუშევრად რჩება 800 თანამშრომელი, რომლებიც ანტენებს ამონტაჟებდნენ. Global TV-ის დირექტორის განცხადებით, დაყადაღებული ანტენების თვლის პროცესი ამჟამადაც გრძელდება და მათი ზუსტი რაოდენობა დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. რამოდენიმე მილიონი, ეს არის 5-6 მილიონი შეიძლება იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში დაითვლებებს უყოლაფერ რას იქნება და ლარზე დიახ. 200,000 ეს არის ის თეფშების რაოდენობა, რომელიც ფაქტურად ბაზარზე უკვე არსებობს და შევსებულია ჩვენს მიერ, ესე რომ ვთქვათ, რა არსებობდა დაახლოებით ვთქვათ რაღაცა 150,000-ის ფარგლებში არსებული თეფში იყო და ამას კიდე დაემატა ჩვენს მიერ დამონტაჟებულები. ეს ის ბაზარია, რომელსაც საშუალება აქვს თანამგზავრულ არხებს უყუროს, მათ შორის უყუროს მეცხრიას, მაესტროს, პირველ არხს, რუსთავს და იმედს და შემდეგ. ქართული ოცნების პრესპიკერმა განცხადება ალტერნატიულ კარდაკარზეს გააკეთა. ფანჯიგიძის განცხადებით, კოალიცია 24 ივნის 63 ოლქში კარდაკარს დაიწყებს, მაშინ ქართული ოცნების 10,000 აქტივისტი იქნება ჩართული. კარდაკარი ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდება, პროექტ ზაქარია ქუცნაშვილი ხელმძღვანელებს. კარდაკარი დაიწყება ერთდროულად 63 ოლქში და ჩატარდება მთელი საქართველოს მასშტაბით. კარდაკარში სულ ჩართული იქნება 10,000-მდე ჩვენი აქტივისტი, რომელთაც ეცმევათ კოალიცია ქართული ოცნების ლოგოთი გამოსახული მაისურები, ეკნებათ მაიდენტიფიცირებელი სამკერდეები, სახელი და გვარის და კარდაკარის შტაბის ცხელი ხაზის ტელეფონის ნომრის მითითებით. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და სლოვაკეთის არასამთავრობო ორგანიზაცია წინასაარჩევნო მონიტორინგს იწყებენ. მომდევნო 4 თვის განმავლობაში 6 მონიტორი 11 ტელეკომპანიის საუკეთესო საეთერო დროს დააკვირდება. ტელეკომპანიებს შორის არის იმედი, რუსთავი, ორი მაესტრო, მეცხრე არხი და 4 რეგიონალური ტელეკომპანია. დააკვირდება მაუწყებელთა ქცევის კოდექსის გათვალისწინებული პრინციპების დაცვით მოხდება. მათი საერთაშორისო აღიარების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ვფიქრობ არის ის, რომ მათ აქვთ განსაკუთრებული მეთოდოლოგია, თავისი მეთოდოლოგია, რომელიც არის უკვე წლების განმავლობაში აპრობირებული და რომელსაც ისინი უზიარებენ თავიანთ პარტნიორ ორგანიზაციებს. ეს საარჩევნო კამპანია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მონიტორინგის ვადად განსაზღვრეთ პირველი ივლისიდან პერიოდი არჩევნების დღემდე, მაინც მიგვაჩნია, რომ არის ძალიან მოკლე პერიოდი, იმიტომ რომ პრაქტიკულად საარჩევნო პროცესი ქართულ მედიაში მიდის უკვე თითქმის წელი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქართული ფარმაცევტული ბაზრის ახალ ანგარიშს აქვეყნებს. ანგარიში რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია ხაზგასმული. კვლევის მიხედვით, საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე კომპანიები PSP, Aversi და GPC დომინირებენ, რომლებიც იმპორტის საცალო ვაჭრობის, დისტრიბუციისა და წარმოების სექტორს აკონტროლებენ. კვლევის ავტორების განცხადებით, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნულმა კომპანიებმა ფარმაცევტული სექტორის განვითარებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს, მათმა დომინირებამ მედიკამენტებზე მაღალი ფასმა ნამატი გამოიწვია.
ჩვენ დღეს ფარმაცევტულ ბაზარზე ყავს რამოდენიმე მოთამაშე, ეს არის ავერსი, PSP და GPC და იმის გამო რომ მათ აქვთ ყველაზე დიდი წილი ამ ბაზრის, მათ შეუძლიათ გავლენა მოახდინონ ზოგადად ფასზე და რეალურად ის ფასნამატი რომელიც არსებობს დღეს სხვადასხვა მედიკამენტებზე არის ძალიან მაღალი და ზოგ შემთხვევაში ევროპის სახელმწიფოებზე მაღალიც კი. ვერ ხვდები რატო გაკეთდა ესეთი არასწორი კვლევა, თუმცა თავისთავად ცხადია რომ არც ერთ უცხოურ ორგანიზაციას არ აწყობს ქვეყანაში ადგილობრივი წარმოების განვითარება, ვინაიდან ეს ხელს უშლის უცხოური პროდუქციის, ამ შემთხვევაში მედიკამენტების რეალიზაციას. 23 წლის ბექა ზარდიაშვილს ამერიკიდან საქართველოში ხვალგადმოასვენებენ. ბექა ზარდიაშვილი ქალაქ ბალტიმორში მოკლეს. ოჯახის წევრების ინფორმაციით გარდაცვლილს შელაპარაკება თავის თანამშრომელთან მოუვიდა, რაც სავარაუდოდ მკვლელობის მიზეზი გახდა. ბექა ზარდიაშვილი ზღვის პროდუქტების მაღაზიაში მუშაობდა და ეჭმიტანილთან ერთად ცხოვრობდა. ბექა ზარდიაშვილის გადმოსვენების ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. ხვალ გადაასვენებენ ნიუ-იორკში, რუსულ ტაძარში იქნება. ერთი დღე იქ დაყობს და მეორე დღეს უკვე გადმოასვენებენ თბილისში. ბექა კომფორტული ადამიანი არ იყო. არავის არასდროს ზედმეს არ ეთქო და ვერ გიტყვით რა მოხდა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ზუგდიდი სასამართლოსთან აქცია გამართეს. მათ კოალიციის წევრის სერგო ჩაჩიბაიას მიმართ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენი გააპროტესტეს და მოსამართლეს ბრალი მართველი გუნდის ინტერესების გატარებაში დასდეს. სერგო ჩაჩიბაიას სასამართლო 4 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევასა და ცივი იარაღის დარების ბრალდებით 19 ივნის გამოუდანა. ჩაჩიბაიას ადვოკატები უახლოეს დღეებში ზუგდიდი სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ეს კიდე ერთხელ გამოვხატეთ ჩვენ პროტესტი ჩვენი სასამართლოს აი მორიგი უკანონო გადაწყვეტილების მიმართ და ამით იმავდროულად სოლიდარობა გამოუცხადეთ როგორც სერგო ჩაჩიბაიას, რომელიც არის პოლიტპატიმარი, ასევე ყველა იმ პოლიტპატიმარს და უკანონო პატიმარს, რომლებიც დღეს საქართველოს საპატიმროებში ეხდიან საშელს. სერგო ჩაჩიბაიას დაკავება იყო პროვოცირებული ხელისუფლებისაგან. მაგრამ საშინელებაა ის, რომ ამ პროვოკაციაზე შეუძლია სასამართლოს დღეს დადოს გამამტყუნებელი განაჩენი. არსად, არცერთ ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში არ შეიძლება ორი მოწმის და ისიც ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლის ჩვენებით დაიდოს გამამტყუნებელი განაჩენი. ეს მხოლოდ შესაძლებელია საქართველოში. სოფელ ხუცუბნის მოსახლეობა ქობულეთის გამგებელთან შეხვედრას 3 საათის განმავლობაში ამაოცდილობდა. სოფლის 40-მდე მცხოვრები ქობულეთში გზის პრობლემაზე სასაუბროდ საგანგებოდ მოქალაქეთა მიღების დღეს ჩავიდა, თუმცა სამუშაო საათებში გამგეობის შენობაში არც გამგებელი დახვდა და არც მისი მოადგილე. გამგეობის პრესამსახურის ინფორმაციით ქობულეთის გამგებელი გელა ცხომელიძე დილიდან ბათუმში თათბირზე იმყოფება. ხუცუბნელები გზის 10 კილომეტრიანი მონაკვეთის შეკეთებას ითხოვენ. მათი განცხადებით გზის დაზიანების გამო სოფელში ტრანსპორტით გადაადგილება ვერ ხერხდება. რომელ საათზეა კონკრეტულად რომ აინტერესებს? არ მოსულა თვითონ ძე. ჯერ ეს არის მიღების დღე. მოსია, მაგრამ არ ჩამოსულა, არა, წასული. საიდან და ჩამოვიდეთ? არ ვიცი. გვაქვს ერთი 10 კილომეტრიანი ტერიტორია, რომ გვინდა რომ გაკეთდეს გზა. ეს ნამდვილად შეუძლია ჩვენს ბატონ გამგებელს გაგვიკეთოს, დაგვეხმაროს. კი ცოტა რაღაცა ერთი თვის უკან გაგვიკეთეს, მოგვიხრეშეს. ეს არისო ისე უფრო კეთილმოწყობილად გვინდა რომ გაგვიკეთდეს. ჩამოღვარა ამ წვიმა, ისეთი ძალიან ცუდი ამინდი იყო. შეხვედრის დღე იყო დღეს, მაგრამ როგორც ხედავთ, არც გამგებელი, არც მოადგილე ადგილზე არ არიან. 40 ადამიანი შემოვიდა, დაღლილი, გაწამებული ადამიანი შემოვიდა შენობაში, როგორც ხედავთ და ხმის გამცემი არავინ არ არის. სახალხო ფრონტის ლიდერმა პრესკონფერენცია გამართა. ნოდარ ნათაძის განცხადებით, პოლიციის მხრიდან სახალხო ფრონტის ოფისზე თავდასხმა და შენობიდან პარტიის წევრების ძალის მიერ მეთოდით გაყვანა მზადდება. საქმე ეხება პუშკინის შვიჩში მდებარე პოლიტიკური პარტიის ოფისს, რომელიც 1992 წლიდან მუდმივი ორდენის საფუძველზე სახალხო ფრონტის საკუთრებას წარმოადგენს. პარტიის ადვოკატი მალხაზ პატარაია მომხდარ ფაქტს ხელისუფლების მხრიდან სახალხო ფრონტზე მორიგ ზეწოლა დაფასებს. ეს არის პოლიტიკური დევნა. ჩვენი პარტია სახალხო ფრონტი არის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტია, ეკუთვნის არა ყალბ ოპოზიციას, რომლის ბევრი წარმომადგენელი იცით, არამედ ნაბიჯ ოპოზიციას, და ჩვენ გვაქვს სავსები მკაფიო ფორმულირება არსებული ხელისუფლების და არსებული პოლიტიკის დასახასიათებლად. საქართველოს სახალხო ფრონტმა, რომლის ოფისი მდებარეობს
თავისუფლების მოედანზე, პუშკინის ქუჩა 5-7 ნომერში, მეორე სართულზე მიიღო პოლიციისგან შეტყობინება ოფისის დაცლის შესახებ. შინაგან საქმეთა მინისტრის 757 ბრძანების საფუძველზე, წინააღმდეგ შემთხვევაში, ესე იგი, პოლიცია განახორციელებს მის იძულებით გამოსახლებას. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. ქაბულის გარეუბანში თალიბების ტყვეობიდან მძევლების გათავისუფლების 12 საათიანი სპეცოპერაცია 20 ადამიანის დაღუპვით დასრულდა. დაღუპულთა შორის 15 მშვიდობიანი მოქალაქეა. ავღანეთისა და ნატოს სამხედროებმა თალიბების 5 მებრძოლი გაანადგურეს, 40-ზე მეტი მძევალი კი გაათავისუფლეს. სპეცოპერაციაში ავიაციაც იყო ჩართული. შეერეგებული მებრძოლების სასტუმრო შენობაში ღამით შეიჭრნენ. რამდენიმე დამსვენებელმა თავს ფანჯრიდან გადახტომით უშველა. ეკვადორი ჯულიან ასანჟის პოლიტიკური თავშესაფრის თხოვნას ყურადღებით განიხილავს და გადაწყვეტლებას უახლოეს 24 საათში მიიღებს. ამის შესახებ ეკვადორის პრეზიდენტმა განაცხადა. ვიკლიქსის დამფუძნებელი ამ დრომდე ლონდონში ეკვადორის საელჩო საფარებს თავს. შენობის დატოვების შემთხვევაში პირობითი გათავისუფლების პირობის დარღვევის გამო იგი შესაძლოა ბრიტანულმა პოლიციამ დააპატიმროს. ასანჟ შვედეთში ექსტრადაციის შემთხვევაში შეერთებულ შტატებს გადასცემენ, სადაც საიდუმლო დოკუმენტების გამჟღავნებისთვის სამუდამო პატიმრობა ემუქრება. ბატონი ჯულიან ასანჟი ლონდონში ჩვენ საელჩოში ეკვადორის სახელმწიფოს დაცვის ქვეშ იმყოფება. ამასობაში ჩვენ მის თხოვნას დეტალურად ვსწავლობთ. ვერ დაუშვებთ, რომ ადამიანი, რომელიც თავშესაფარს ითხოვს, სიკვდილით დასაჯონ, განსაკუთრებით კი პოლიტიკური იდეებისთვის. ირანის პრეზიდენტი სირიის კონფლიქტში საერთაშორისო ინტერვენციას გმობს. მაჰმუდ აჰმადინეჯადი დასავლეთის ქვეყნებს სირიის შიდა საქმეებში ჩარევასა და ოპოზიციის იარაღით მომარაგებაში ადანაშაულებს. მისი თქმით, სირიის წინააღმდეგ სანქციების დაწესება შედეგს ვერ გამოიღებს. ირანის პრეზიდენტი ბრაზილიაში Rio+20-ის სამიტს ესწრება. სამომავლო გეგმებზე საუბრისას აჰმადინეჯადმა აღნიშნა, რომ პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ მეცნიერების დარგში გააგრძელებს მუშაობას. საბერძნეთში მინისტრებს ხელფასი 30%-ით შეუმცირდებათ. ახალი პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტლება ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ კრიზისთან ბრძოლას უკავშირდება. სამარასმა 18-კაციანი მინისტრთა კაბინეტი დაამტკიცა, რომლის შემადგენლობაში ძირითადად პრემიერ-მინისტრის პარტიის ახალი დემოკრატიის წევრები არიან. კაბინეტის დამტკიცების შემდეგ მთავრობის მეთაურმა მინისტრებთან ერთად პარლამენტის შენობიდან პრეზიდენტის სასახლემდე ტრადიციული მსვლელობა მოაწყვეს. ახალი მთავრობა მოსახლეობას კრიზისიდან გამოსვლას და ევროკავშირის ფინანსური დახმარების პირობების შეცვლას პირდება. სარეიტინგო სააგენტო მუდისმა 15 უმსხვილესი საერთაშორისო ბანკის რეიტინგი შეამცირა. სიაში მოხვდნენ ამერიკული, ფრანგული, შვეიცარიული და გერმანული ბანკები. ყველაზე მეტი სამი საფეხურით ჩამოქვეითა შვეიცარიული კრედიტ სუისი. სააგენტომ რეიტინგის შემცირების მიზეზად ევროზონის კრიზისის გამწვავებასთან დაკავშირებული რისკები დაასახელა. ჯგუფ ელდრაინის სახელთან დაკავშირებით დავა დასრულებულია. 2012 წლის იანვარში ჯგუფს თავის პროდიუსერებთან კონფლიქტი მოუვიდა. შედეგად წარმოიშვა დავა ჯგუფის სახელის გამოყენებასთან დაკავშირებით. დავის განხილვის შედეგად საკპატენტმა მიიღო გადაწყვეტლება, რომ სახელი ჯგუფს მიეკუთვნება და ელდრაინი კონტრაქტს აფორმებს ბრავო რეკორდსის სუბკომპანია ბრავო ივენთან. თანამშრომლობის ფარგლებში იგეგმება რამდენიმე პროექტი, რომლის დეტალებსაც ჯგუფის წევრები ჯერჯერობით არ ახმაურებენ. გადაწყვეტლება მიღებული ალბათ უახლოეს კვირებში გაფრონდება უკვე ოფიციალურად ეს ყველაფერი და პარალელურად ელდრაინი შემოვიდა ბრავო ივენტსის შემადგენლობაში. ეს გახლავთ მუსიკალური ბიზნეს კომპანია ბრავო რეკორდსის სუბ კომპანია, უფრო სწორედ საპროდიუსერო ცენტრი, რომელიც ძირითადად მუშაობს ცოცხალ კონცერტებზე. პირველ რიგში ჩვენ გვეგმავთ ძალიან კონცერტებს, საქართველოს მასშტაბით ტურნეებს, ან სოლო კონცერტებს. ჩვენ განსაკუთრებით ალბათ გვჭირდება თინეიჯერების და მოზარდების ხარდაჭერა, იმიტომ რომ ზუსტად ეს მუსიკა, მათი მუსიკა ისინი არიან ყველაზე კარგი მსმენელები ჩვენი სტილის და ჩვენი მიმდინარეობის. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით, დაგველოდეთ. დარჩით ჩვენ სახლზე.